Masala rătvanul dar es talen nișnelovani, ramdeni mizeze scamo, ertiro es aris periodi, tmocenițele vispolo, tmocenițele nevistasat, ca se rodesat, totalitarul regim ingreva, ucue cenzura, pactovriuat creva, da, et mă calake sa axa șole barut, viton, cahtes, procesul meu matiane, șele base, et cu asta, huela, visat conda, șes vom tehnicul resurse, an fotocamera, an videocamera, mel si șuia toba, e hoda pe ursa, arcunda, misa șole ba, garda, televizie, sa da televizie, smașin, mind, nacilo, priuprometat, pirze, mușa, ogadara, magnitur pirze, se cuțo de bul, VHS. Asta e bze, pe uriuri rahehe, da, amas, tunca, ყველაც ცდილობდა რომ აი მათ თვალზე მიმდინარე მნიშვნელოვანი პროცესები დაეფიქსირებინა სხვადასხვა ფორმით და აი ეს კონკრეტული არქივი შეიძლება დავარქვათ ამას რომელიც ფლობელსაც მივაკვლიეთ და უკავშირდით და შევთანხმდით რომ ჩვენ ვეცდებოდით ამ თანხის მობილიზებას რამდენადაც მატერიალური პირობების გამო ფლობელს არ შეუძლია ასე თქვა საჩქრად გადასცეს ეს ორგანიზაციას მითუმეტეს მის ნაშრომი არის და ხშირად სიცოცხლის რისკის ფასად აქვს ეს მასალები გადაღებული ანუ დაიწყეთ ესე თქვა ღია მოძიება თანხის მოქალაქეებს მიუმართეთ რომ აი ეს სადღაც 20-ზე მეტი კასეტა რომლის საერთმოცულობა არის 60-ზე მეტი და ესე ძალიან მნიშვნელოვანი უნიკალური პროცესებია გადაღებული 99-დან მოყოლებული და ეს არის ძალიან საინტერესო რამ ხრივ რომ ამ დროს როდესაც ესეთი გარდამავალი ფაზა ტოტალიტარიზმი ინგრევა და უკვე ახალი რეალობა დგება პროცესები მიდის ძირითადად ქუჩაში ძირითადად საჯარო სივრცეში იქ მიიღება გადაწყვეტილებები დისკუსიები კონკრეტული მოქმედებები ამისი დოკუმენტირება როგორც ასეთი ტექსტურად და დოკუმენტურად არ ხდება და აი ეს კამერა ინახავს ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას მოვლენების შესახებ და ამის გარდა რა თქმა უნდა რაც უფრო მეტი დრო გავა აცლეულების შემდეგ ყველანაირი თვალსაზრისით ამას ექნება ძალიან დიდი მნიშვნელობა ლინგვისტური თვალსაზრისით კონკრეტული ასე თქვა კულტუროლოგიური თვალსაზრისით სადაც ჩანს საზოგადოება მისი ქცევა ურთიერთობის მანერა და რა თქმა უნდა სოციალურ-პოლიტიკური ისტორიისთვის თავის თავად ოქროს მადანი იქნება. რა თქმა უნდა ეს არ არის ერთადერთი წყარო. ბევრ ძველ ოპერატორ შეიძლება ასე ითქვას აქვს დიდი ან რაღაც ფრაგმენტული მასალა შენახული ჯერ კიდევ შინ ზოგი მათგანი თვლის რომ ეს შეიძლება არ იყოს მნიშვნელოვანი საერთო ისტორიისთვის ან უბრალოდ ასე ვთქვათ, მივიწყებულია ეს საკითხი. თუმცა აი მოცულობიდან გამომდინარე, ხა აი ეს კონკრეტული არქივი ჩავთვალეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და რაც თავარია, რომ ის უნდა იყოს. სახელმწიფოსთან თუ ქონდათ კომუნიკაცია, სახელმწიფოსთვის წესი მნიშვნელოვანი უნდა იყოს წესლის ქვეყნის უახლესი ისტორიის ასეთი მნიშვნელოვანი. კი, ოღონდ ახაც ვაწყდებით ერთ პრობლემას, რომ თავისთავად სახელმწიფო არქივების და ტელევიზიის საზოგადოებრივ მაუწყებელსაც აქვს მნიშვნელოვანი და უნიკალური არქივები ამავე პერიოდის სამსახველი. თუმცა აქ არის საკითხი რამდენად ხელმე საცდომია, ხო? ძალიან რთული არის ამ მასალების მოპოვება და გამოყენება. შესაბამისად ეს პოლიტიკა სახელმწიფოსი, რომ ფაქტობრივად შენი წარსულის კვლევასა და ანალიზში და გააზრებაში უზარმაზარი ფული უნდა გადაიხადო რიგით მომოქალაქემ და ფაქტობრივად ხელმიუწვდომელია. ოღონდ ახლა ჩვენ რასაც ვაკეთებთ ამ ჩვენ საზოგადოებრივი არქივის იდეიდან და პლატფორმიდან გამომდინარე და ამ არქივის ნაწილი გახდება ეს ჩანაწერები, რომელსაც როცა მოახერხებთ ამ თანხის მობილიზებას და შეძენას შემდეგ გაციფრულდება ეს ჩანაწერები და ღია რესურსად დაიდება ყველა მათგანი, ეს იქნება აბსოლუტურად ხელმისაწვდომი თავისუფალი სამეცნიერო კვლევითი საგანმანათლებლო მიზნებისთვის, რაშიც ეთქვა გამოწვევას გზავნით ამითი სახელმწიფოსთვისა და ოფიციალური არქივებისთვის, რომ წესით ეს არის ინფორმაცია, რომელიც გვეკუთვნის ყველას ჩვენ, რაც სახელმწიფო არქივებში არის. ამისთვის ყველაზე მეტად პირადად რა რომელმა ფაქტებმა დაგაინტერესათ, რომელიც ასახულია ამ ვიდეო ფირებს. ეს არის მიუხედავად იმისა, რომ რეალურად ავტორს, ვინც გადაიღო ფლობელს,
გასლებთ მეტი მასალა ჰქონდა, უბრალოდ ვთქვათ, ფაქტობრივად წაართვეს 90-იან წლების შუა პერიოდში ზუსტად იმ გათვლით, რომ არ სურდათ რომ ეს მასალები გასაჯეროებული იყო, მავანთა მავანთ, ვინც ჩართული იყო 90-იან წლების აი ამ ძიმე ტრაგიკულ და დანაშაულებრივ მოქმედებებში, მაგრამ ამ ნაწილის გადარჩენა მოახერხა და აი ამ დარჩენ ნაწილში მაინც არის შენარჩუნებული ისეთი უნიკალური კადრები, რომელიც მაგალითად აჩვენებს 99 წლის ივლისის და ივლისის შემდგომ პერიოდში რა მდგომარეობა იყო აფხაზეთში, რა ხდებოდა შემდეგ პირველ მრავალპარტიული არჩევნების წინა პერიოდში, არჩევნებისას გადაღებულია თავიდან ბოლომდე უზენაესი საბჭოს პირველი სხდომის გახსნა და ზვიად გამსახურდიას არჩევა უზენაესი საბჭოს თავმჯდომარედ და ის კადრები, რომელიც აი ამ კამპანიისთვის გამოვიყენეთ, სანიმუშოდ არის ესეთი უნიკალური, პრინციპში მხოლოდ მას აქვს გადაღებული, ანუ დროშის შეცვლის მომენტი, როდესაც საბჭოთა საქართველოს დროშას ხსნიან გამოდელი პარლამენტის შენობაზე და პირველ რესპუბლიკის კადრები სხვა არქივებში არ არის. ფოტოკადრები არსებობს, სხვა წერტილიდან გადაღებული ფრაგმენტული კადრები არსებობს, ოღონდ იქ ამ მომენტის ამსახველი ეს ფირი მხოლოდ აი ამ კოლექციაში არის და ბევრი კიდე სხვა, რომელიც რა თქმა უნდა, როდესაც გაციფრულდება, ეს არის ათეულობით საათის მასალა, ყველაფერი ეს თქვა დეტალურად. რაიმე ისეც ამტკიცებს, რაზეც აქამდე არ გიფიქრიათ. დაბკეცებულების სახით გამოდის. ეს უკვე გამოჩდება მასალის დიგიტალიზაციის და გასაჯაროების შემდეგ. თავისთავად ეხა რომ თქვათ, რომ რაღაცა ისეთ შეიძლება იყოს, რაზეც არავის წარმოგენა არ აქვს ნაკლებად, იმიტომ რომ ეს არის მოვლენები პროცესები, რომელიც ხდება, მასობრივი მოძრაობა, ეროვნული საპროტესტო მოძრაობა, შემდეგ უკვე დამოუკიდებლობის აღდგენა და მომდევნო კრიზისები. თუმცა რაღაც მომენტებში არის ისეთი ფრაგმენტები, რომელიც მხოლოდ ამ ამერით არის გადაღებული დახურულ სიტუაციაში და ჯერჯერობით არსად მაგალითად ანალოგიური არ გვინახავს. მაგალითისთვის იგივე ამ ხსენებული დღის უზენაესი საბჭოს პირველ სესიის გახსნის მომენტისთვის გადაღებულია კენჭისხრის პროცედურა, როდესაც ირჩევენ უზენაესი საბჭოს თავმჯდომარეს, საარჩევნო ყუთები ასე ვთქვათ დადგმული და ეს კენჭისხრის პროცესი მაგალითად მე პირველად ნახე ფიზე გადაღებული, რა თქმა უნდა თვითხილველებს ჯერ კიდევ ახსოვთ ეს მოვლენა და პროცესი და რა თქმა უნდა უამრავი ცნობილი თუ უცნობი ადამიანი ფიგურირებს, რომელიც ამ პროცესებში იყო ჩართული და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენადაც ჩვენ გვაქვს ესე ვთქვათ მეტნაკლები წინასწარი აღწერილობა ამ ვიდეო არქივის რა ტიპის მასალას მოიცავს, ჩანს მდგომარეობა სამხედრო გადატრიალებამდე, ქუჩაში მიმდინარე პროცესი, პოლიტიკურ ასე ვთქვათ კულვარებში თუ დაპირისპირებულ ბანაკებში მიმდინარე პროცესები, რაც დამატებით საინტერესო სიცხადეს შეიტანს და როგორც დოკუმენტი ისე იქნება. ანუ რითაც დავიწყე ახსნა, რომ ამ პროცესის ესე ვთქვათ დოკუმენტირება იმდენად არ ხდებოდა, რამდენადაც ეს მიმდინარე, ესე ღია საჯარო და მასობრივი პროცესია, ამ ჩანაწერებს უკვე ისტორიული დოკუმენტის ფასი აქვს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით მომდევნო თაობებს მისცემს საშუალებას, რომ დაესწრონა ეს დასწრების ეფექტი, რაც აქვს ვიდეო ჩანაწერს, რომ იქ ხარ და აღიქვამ ამ სიტუაციას, ძალიან ღირებული გახდება.